მოგესალმებით, ტია ჯიზე. თეატრ მცოდნე ნიკოლოზ წულუკიძემ ერთ-ერთ ინტერვიუში რთული პერიოდის შესახებ ისაუბრა, როგორც ნიკოლოზ წულუკიძემ განაცხადა. ყოველთვის შეგიძლია ბედნიერება გაზომოს შენზე უფრო ცუდ მდგომარეობაში მყოფი ადამიანებით. ფიგრობ რა ქნას იმან ამ დროს. ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც შეიძლება საკუთარ თავს უსურვო, ალბათ არის ის, რომ არასდროს დაკარგო შენი თავის გარედან ყურების უნარი. შეძლო თვით შეფასება კონტექსტში, რათა ზუსტად იცოდე რა ადგილი გაქვს იმ დროსა და სივრცეში, სადაც იმ წუთას ხარ. არ გაექცე და არ გაბოროტდე. სულ გახსოვდეთ, როცა შენი წილი ბედნიერება მთავრდება, უნდა იზრუნოს სხვის წილ ბედნიერებაზე და მთავარი იცხოვრო ისე საქართველოში, სადაც ადამიანებს ერთმანეთი ეყვარება და ადამიანის შესაფასებლად მთავარი ინდიკატორი გულწრფელობა და ღირსება იქნება. ეს სიტყვები ნიკოლოზ წულუკიძეს ეკუთვნის, რომელიც მან საკუთარ თავს მომავალში გაუგზავნა. ეს სიტყვები განსაკუთრებით ემოციური მოსასმენი აღმოჩნდა მკითხველისათვის იმ ტრაგედიის შემდეგ, რაც ნიკოლოზის ოჯახში 2022 წელს დატრიალდა. მისი მცირეწლოვანი შვილი 10 სართულიდან გადმოვარდა და სამწუხაროდ მისი გადარჩენა ვერ მოხერხდა. ჩემ ცხოვრებაში ცალმხრივი სერიოზული სიყვარული არ ყოფილა და რაღაც მოწონება შეიძლება იყო. თუ ვგრძნობდი, რომ ცალმხრივობისთვის იყო განწირული, იმას შევეშვებოდი ხოლმე. სანამ დავოჯახდებოდი, არ მგონია სერიოზულად მყარებოდა ვინმე. იმ მომენტში ყოველთვის გგონი, რომ ეს ნამდვილია, მაგრამ დრო რომ გადის და აფასებ, მერე ხვდები, რომ ასე არ არის. სიყვარული სითამამია, მთავარია შენს თავში მიხვდე, რომ მის გარეშე არ შეგიძლია სიცოცხლე და მერე ყველაფერს აკეთებ, ამბობს ნიკოლოზი. გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი სიახლეები.